ჩვენთან ძალიან ხშირად ისმისეს მცდარი ფორმულირება, რომ საქართველოს ვირუსი დაამარცხა. Საერთოდ ვერც ერთი ქვეყანა ამ ვირუსს ვერ დაამარცხებს. ყოველას კარგად გვესმის, რომ გლობალური პანდემია შეუძლებელია ბუნებაში. Ეს არის უბრალოდ მცდარი კონსტრუქცია. Ცალკე აღებული ვერც ერთი ქვეყანა ვირუსს ვერ დაამარცხებს, ისევე როგორც ეკონომიკურ კრიზისსაც ვერ დაამარცხებს ცალკე აღებული ქვეყანა. Ჩვენ ძირითადი ამოცანა არის ვმართოთ ადაპტაცია და კონტროლი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Ჩვენი ამოცანა არის და ერთადერთი ჩვენ რისკეკეთება შეგვიძლია კონტროლი, რისკების კონტროლი და ვირუსის გავრცელების კონტროლი. Ეს არის ერთადერთი, რაც ცალკე აღებულ სახელმწიფოს შეუძლია. Საზღვრების კონტროლი, შიდა გავრცელების კონტროლი, სწრაფი გამოვლენა, სწრაფი მკურნალობა, ის ამოცანები, რაც არის ძირითადი. Სხვა ყველაფერი არის ილუზია, შეუძლებელი. იგივე არის ზუსტად ეკონომიკაც. Ვერც ერთი ცალკე აღებული ქვეყანა განსაკუთრებით ხა ჩვენი ზომის ეკონომიკა შიდა მოთხოვნას ვერ დააგენერირებს. ამიტომ შეუძლებელია საუბარი, რომ საქართველოს ეკონომიკურ ჭრილში ამ კრიზისს გაუმკლავდება მარტო. აქაც ჩვენ გლობალურ ტენდენციებზე ვართ ძალიან დამოკიდებული.